მაგ. როგორც? ხარ? რა, ამის არა. ის გაუქრება. აბა 41-მა დაგრუპა ჩვენ, რა კიდე ამას უშვები? ხო? 41-მა გაიყვანა ეს კანონი, აბა მე გავიყვანე? დიახ, დიახ. 51 გავიდოდი ეს კანონი. ნახმალავი ვიყე, ნაუბარი ვერ. რა ადგილად ეს ახლა? ეს არის გზა, მაშინ 41-ს ვაძლევთ, ესე იგი ხაზს და ისე იმ კანონს. არა, ესენი მოვიდნენ ეხლა თვითონ აწერენ ხო ხედავ. თავად ჩვენ ამ მე როგორ მოვაშოროთ აქედან? ჰა? რა მინდა არაფერი, დისკრიმინაციული კანონი მიიღო ქართულმა ოცნებამ, მე არ მინდა იგივე. ეს არის სიმართლე. გაეცი პასუხი ეხლა, ხო ხარ მის მაჟორიტარობის კანდიდატი, გაეცი პასუხი. მართლა გეუბნები? მე არაფერი არ მithის. არა, ნუ ეგრეა. 2007-ში ამოიღოთ ხმა, ეგეთი მაგარი თვითონ იყო და ეგეთი სამშობლოს პატრიოტი. არა, არა, მარტო მაგაზე არ არის საუბარი. არა, არა, საერთოდ იმიწყდება ეხლა უკვე. არა, გულის ტკივილზეა საუბარი. 2007 წელს აქ გამოვიდა აი 6 ადამიანი სულ და ეხლა. გოგონა მოვედი. ნამუსი. არავინ არ იცი რა. მადლობთ. ხო, არა, არა, მარტო რატო 2007-ში არ ვიყავი მე? შენზე არ არის აქ ლაპარაკი. ხო, რატო ერთად ვარ მე დამებრძოლები. ჩემი თანამებრძოლები არიან აქ. ირინა ენუქიძე სანდრო რომ მოკლეს ექვსი კაცი იყო მაშინ ერთში. მართლა ეს ყველაფერს არის სასწაული. არა, არა, ამ ჩვენ არ ავიტანთ რა კრიტიკას ყოველ შემთხვევაში რა. ამ ქალბატონმა რაც თქვა, მე გეუბნები განწყობას ხალხის რა. ვინც 41 გასაგებია.